Naționalurile moderate au rechat iar de canoițe europarlamentarii s-au gătit să se așeze gămertul debat epșa pasivistă ambosrom. Natlat gămuci naturam xeladart masac în epșa gătit să reformalurile martul obade politicuri martul să juleba. Politicuri martul să juleba zustat să gătit și eurointegrației scutfet. Ima zero Mihail Saakashvili's jump telobism digomareuba da zustat isrom. Cartulii odsteba politicuri martul să juleba zgamo argani xilaus miscada conas mesame cu ecanasi aris didi dapcoleba zustat Statistrom, sakartveloshi jurnalistebs semen, arbeven da qvelaze mnishnelovani sakartvelos khelisupleba. Am qvelaperši antidasaluri kampaniis fonze, ratkma unda iqenebs qvela represiul instituts. Chvenma megobrebma, europarlamentareba da aramkholot im jgupebis tsarmomadgenleba, romlebits kritikis kartsatshi gaatara kartulma otsnebam da romlebits moitkhovden ghiat, magalitat Ana Fotiga Cubiliusi, Sakartvelosvis, candidatobis statusis, miigebas aramed realurat. Eurocomisrii წარმომადგენლები, ასევე ქართული ოცნების პოლიტიკურ ჯგუფში მყოფი დეპუტატები, ევროპარლამენტარები ღიად აკრიტიკებენ ხელისუფლებას. Და ყველაზე მნიშვნელოვანი, ევროპარლამენტმა, ევროკავშირმა და კომისია ძალიან მალე იმსჯელებს ზუსტად საბოლოო გადაწყვეტილებაზე. Სულ რამდენიმე კვირაში, ეს არის დაახლოებით ორი კვირა, უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილება საქართველოს კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით. Mat ghiat mises randenime kuira sakartvelos khelisuflebas imistvis rom gamoasoros da metsnaklebat nabijebi gadadgas politikuri martsajulebis gamostorebisken nikagvaramias tavisuflebistvis da aseve media tavisuflebistvis kveqanashi tsinaagdeg shemtkhovashi mat ghiat tkves rom miukhedavat imisa rom iseni amkhrobian sakartvelostvis kandidatis statusis minichebas teli pasukhisgveloba am shemtkhovashi daekisreba sakartvelos khelisufleba tu Cartolul Moldova stânda Ucraina stânertat, radcma unda dar ceva Europis carebis Ucraina stân mimartebași dar ceva Europis carebis ghia carebis migma. Esaris umnișnulovanesi dro, ori cabira, ori cuira nachevari, ozdaot hivnisante, rodesat sakartolos helisupleba bunda gaiazros. Irvelat, europarlamentci, sakartolos helisupleba, dreva de liara formaluri martoloba, diah aris eurointegrației scutrit, havela ზე დიდი შემაფერხებელი და ამაზე საუბრობდნენ ჩვენი მეგობრები. Ყველა ჯგუფი ხარს უჭერს, მათ შორის სახალხო პარტია, რომელზეც ჩვენ ვიცით რამხელა საზარელი ანტიდასალური კამპანია აგორა ქართულმა უცნებამ, ხარს უჭერს საქართველოს კანდიდატის, საქართველოსთვის კანდიდატის სტატუს, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ზუსტად ეს დღეები, ეს ორკვირა ნახევარი იმისთვის, რომ გადაწყდეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები. პირველი, ნიკა გვარამიას თავისუფლება, რა თქმა უნდა, პოლიტიკური მართლმსაჯულების პრაქტიკულად აღმოფხვრა და სასამართლოს დამოუკიდებლობისთვის გადადგმული ნაბიჯები და შეწყდეს ანტიდასალური კამპანია და ასევე გადაწყვეტილება იქნას მიღებული მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით. Ეხლა ჩვენ ველოდებით ხელისუფლების გადაწყვეტილებას წინააღმდეგ შემთხვევაში. Მთელი პასუხისგებლობა იმასთან დაკავშირებით, რომ თუ ჩვენ ევროკავშირმა საქართველოს ხელისუფლების გამო დიახ გადადო საქართველოს კანდიდატის სტატუსის მინიჭების საკითხი, ეკისრება ქართული ოცნების ხელისუფლებას, ეკისრება ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებას, ეკისრება ქართული ოცნების იმ წარმომადგენლებს, რომლებიც უბრალოდ ანტიდასალურ კამპანიას აწარმოებენ და ეკისრება პირადად ბიძინა ივანიშვილს, რომელმაც გადაწყვიტა, რომ ეს ქვეყანა მარტო დატოვოს რუსეთთან პირისპირ. Ეს არ გამოუვა, ამიტომ ეს პერიოდი მთლიანად ქართული ხელისუფლების პასუხისგებლობაა. Ქართული ოცნების წევრი არჩილ თალაკვაძე ამბობს, რომ რეზოლუცია, რომელსაც ევროპარლამენტი განიხილავს, რეალობასაც დენილია თალაკვაძის თქმით, სიმართლე არის საქართველოს მხარეს. არის ჩვენს მხარეს. Arts Nika Guarami არის თავისუფალი მედია და არც მიხეილ სააკაშვილი გახლავთ დემოკრატიის შუქურა. Შესაბამისად, რეზოლუციის აგება ამაზე და ტოვობის ნიშნების დასმა ეს აბსოლუტურად წინააღმდეგობაში მოდის რეალობასთან, რომელიც გვაქვს ქვეყანაში და ჩვენი მოქალაქეებისთვის ეს არის გაუგებარი. Შესაბამისად, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად მიუღებელია საკითხის ასე დაყენება და
Cesaris realobizgan da simartlesgan absoluturat shors mqopi ganatshadi is rezolutsia absoluturat atsilebulia realobas romelis aris chvens kveqanashi memgoni sheueragebeli tvalitats chanda is rom am ganatshadebebidan absoluturi umravlesoba iqo usapudzlo tsinaobdeb shemtkhovashi იმ ქვეყანაში, სადაც თუ ისინი რეალურად მართლა ფიქრობენ და ადრამემტკიცებულება აქვს, რომ საქართველოში არის პრორუსული მთავრობა, საქართველოში არის ოლიგარქია, საქართველოში დემოკრატია უკან მიდის, ქვეყანა იქცევა და ამის ფონზე მაინც უნდა მიანიჭონ სტატუსი, უნებრივია, რომ ეს ლოგიკასთან კავშირში არ არის. კრიტიკა ეს ხო შეტევა საქართველოზე, საქართველოს ხელისუფლებაზე და ძალიან სამწუხაროა, რომ ლობირება ამ დებატების გახსნისა მოხდა მაინც და მაინც ახლა, როცა ყველაზე ნაკლებად სასურველი იყო ამ ქვეყნისათვის და მაინც და მაინც ახლა წამოვიდა ეს შეტევა საქართველოზე, როდესაც რამდენიმე დღეში გადაწყვეტილება გეუბნება. ეს არის ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის აპრილის ბოლოს მიღებული რეზოლუცია. სულ რაღაც ჩვენახევარიც არ არის გასული, ერთი თვის წინ. რეზოლუციაში, სადაც საუბარია საქართველოს მიერ ნაკისი მოვალეობების და ვალდებულების შესრულებაზე, წერია, რომ საქართველოში მედია გარემო არის კარგი, გამოხატვის თავისუფლება და მედიის თავისუფლება ზოგადად არის კარგად დაცული. მიესალმება ასამბლეა მიღწეულ პროგრესს მედია გარემოს გაძლიერების კუთხეში. წარმოიდგინეთ, განსაკუთრებით მედია ბაზაზე შეცვლის ბარიერების შემცირებას, რაც მნიშვნელოვანი პირობაა მრავალფეროვანი მედია გარემოსთვის. როდესაც ერთი თვის წინ ასეთი სალსახად პოზიტიური დასკვნა გამოდის ევროპის მხრიდან, ამ ერთი წლის განმავლობაში საქართველოში რა მოხდა ისეთი, რომელმაც აბსოლუტურად შეცვალა დამოკიდებულება, რა მოხდა ისეთი, რომელმაც შექმნა რაღაც, არ ვიცი, არმაგედონის ფონი, სინამდვილეში შეიცვალა ერთადერთი რამ, გაჩნდა ინტერესი, რომ საქართველოს შეექმნას ხელოვნური ბარიერები იმ პროცესთან დაკავშირებით, რაც ახლა მიდის. რა დროს ამ რეზოლუციის პროექტის და რა დროს ამ დებატების დარეგისტრირება იყო, ეს არის პირდაპირ დავარქვა მავნებლობა იმ პროცესის მიმართ, რომელსაც საქართველოსის კანდიდატის სტატუსის მინიჭების პროცესი ქვია. ამ დაბრკოლებას ქმნიან ქვეყნის გარედან ნაცმოძრაობის მეგობრები და დავალების მიმცემები. დიდი ხანია საუბრობთ იმაზე, რომ არის ძალიან დიდი სურვილი იმისა, რომ ხელოვნური ბარიერები შეიქმნას საქართველოსთვის, იმისათვის, რომ მან მიიღოს კანდიდატის სტატუსი. ეს არის ობიექტური რეალობა, ამას თუნდაც ის მიანიშნებს, რომ რა დროსაც გაიმართა ეს დებატები. მეორე მხრივ, ამასაც ის მიანიშნებს, რომ მასში, როდესაც ვსაუბრობ მედია თავისუფლებაზე და მედია პლურალიზმის სტანდარტზე, ნამდვილად არც მიხეილ სააკაშვილი და არც ნიკოლოზ გვარამია ამ სტანდარტს არ წარმოადგენენ და ვერასოდეს ვერ იქნებიან ამის მაღალი მაჩვენებელი. არსებობს ძალიან ბევრი დასკვნა და შეფასება, რომელიც პირდაპირ საუბრობს იმაზე, რომ საქართველოში არსებული მედია გარემო არის ძალიან თავისუფალი, არ არსებობს არანაირი წინაღობა, თუმცა ამ შემთხვევაში ეს განცხადებები ნამდვილად თვლი, რომ არ არის იმ კონტექსტის გათვალისწინებით, რომელიც ჩვენ გვაქვს. სამწუხაროა, რომ მსგავსი დებატების ორგანიზება სწორედ იმ დროს მოხდა, როდესაც საქართველო ძალიან მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას ელოდება ევროკავშირის მხრიდან. ამ განხილვით არც დაიწყება და ვერც დასრულდება საქართველო ევროკავშირის ურთიერთობები. გადაწყვეტილება საბოლოოდ არც მიღებულია და არც ჩამოყალიბებულია. ახლა არის ზუსტად ის ინტენსიური პროცესი კონსულტაციების, რაც მიმდინარეობს წევრ ქვეყნებს შორის. ამიტომ ამ მსგავსი დებატები ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ ერთ ინტერესს, ხელი შეუშალოს საქართველოს იყოს ანუ ევროპული პერსპექტივის გაჩენის შესახებ გადაწყვეტილების ნაწილი. თუმცა რა თქმა უნდა, ჩვენთვის მთავარი ამოცანა არის, რომ ყველაფერი გავაკეთოთ იმისათვის, რომ ეს არ მოხდეს. დღე ევროპარლამენტარებისგან, ჩვენი დასავლელი პარტნიორებისგან გვესმის განცხადებები ივანიშვილის მიმართ სანქციების დაწესების მოთხოვნით, იმიტომ რომ თანამედროვე მსოფლიოში შეუთავსებელი არის ქვეყანა ოლიგარქიული მართველობით, ჩრდილოვანი მართველობით, იმ რეჟიმით, რომელიც დღეს ქვეყანაშია ჩამოყალიბებული. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს რიტორიკა კიდევ უფრო მკაცრი გახდება. ისინი დააკვირდებიან პროცესებს, როგორ წარიმართება, როგორ შეასრულებს ქართული ოცნება იმ მოთხოვნებს, რომელიც თუნდაც ევროპარლამენტის რეზოლუციაში იქნება
ასახული და ბუნებრივი მოფიქოპ შეუსრულებლობის შემთხვევაში კიდევ უფრო მძიმე განცხადებები და მძიმე გადაწყვეტილებები იქნება ივანიშვილის წინააღმდეგ მიღებული. ახლა რას გვეტყვიან? ოცნების პატრიციემულ ლიდერები, რომლებიც ლაპარაკობდნენ იმაზე, რომ 4-5 კრიმინალების მფარველი და აქაური ოპოზიციის მიერ მოსყიდული ევროპარლამენტარი აკრიტიკებდა საქართველოს. ახლა დღეს 400-500 პარლამენტარის პოზიცია რომ დაფიქსირდება საქართველოსთვის ძალიან ძიმე, იმიტომ რომ ამ ვითარებაში, რასაც დემოკრატიული მსოფლიო, ასეთი პრობლემების თაობაზე, ასეთი მაღალი ტრიბუნიდან, ასეთი რეზოლუციის მიღება, ეს არის ჩვენი სირცხვილი. Amaze დიდი ხანია ვსაუბრობთ, ოცნებას ამის გაგონება არ სურდა, ახლა მაინც იქნება გაიგოს. ევროპარლამენტის დებატები მაჩვენე რომ ძალიან კარგად არიან ინფორმირებულები. 21 საუკუნეა. არ არის საბჭოთა კავშირის დრო, აქ და აქ რაღაც მიტინგებს რო დახორეთდნენ ოჩერკასკიან თბილისში და ვერავინ რო ერიგებდა, იმიტომ რომ ამბავი არ გადიოდა. არა ვართ ჩრდილო კორეაში, არა ვართ 19 საუკუნეში, ვართ მე 21 საუკუნეში და ჩვენი ევროპელი პარტნიორები, მათ შორის ისინი, რომელსაც ესე გაშმაგებით ლანძღავს ქართული ოცნება, არიან ძალიან კარგად ინფორმირებული სინამდვილეში რა ხდება საქართველოში და ეს დებატები ამის დასტურია. Იმედი მაქვს, რომ ქართული ოცნება ამ სამართლიან კრიტიკას ახალი აღვირახსნილი კამპანიით არ უპასუხებს ევროპარლამენტარების კრიტიკის და ლანძღვაგინების. ჩვენ ნახეთ ამას, როცა იყო კრიტიკა ამათ ქართული ოცნება უპასუხა ლანძღვაგინებით. ეხლა ჩვენ მოგვჭირდება ლანძღვაგინება ჩვენი საქართველოს მეგობარი ელჩების, წარმომადგენლების, დეპუტატების ევროპარლამენტიდან. ეხლა ჩვენ მოგვჭირდება ყურად ვიღოთ ის შენიშვნები, რაც საქართველოსთან დაკავშირებით აქვთ, რაც ქართული ოცნების ხელისუფლებასთან დაკავშირებით აქვს და დროულად გადავდგათ ნამიჯები ევროპისკენ. აი ეს არის ამ სიტუაციაში გამოსავალი. ევროპარლამენტში განხილვა იყო ძალიან ძიმე მოსასმენი, ასეთი კრიტიკული გამოსვლები ევროინტეგრაციის ამ ძალიან კრიტიკულ მომენტში, თუმცა ასევე მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ დარწმუნდით და საქართველოს საზოგადოება დარწმუნდა, რომ ძალიან ბევრი მეგობარი ყავს ჩვენ ქვეყანას და იმ, ასე ვთქვათ, გზას აქვს მხარდაჭერა, რომელიც გვინდა გავიაროთ ევროპისკენ და ამავე დროს ასევე დარწმუნებული ვარ, ყველასთვის ნათელია, რომ შემაფერხებელი მთავარი ამ გზაზე არის საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება. ნიდერლანდის შემდეგ ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე ხორვატიაში ამაკა ბოჭორიშვილი საქართველოს პარლამენტთან მეგობრობის ჯგუფის ხელმძღვანელს ევროპულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარესა და კომიტეტის წევრებს შეხვდა. Რა თქმა უნდა, ჩვენ ვისაუბრეთ იმ მოლოდინებზე, რაც საქართველოს აქვს ივნისის სამიტისგან. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი პარტნიორები კარგად აცნობიერებდნენ ჩვენს მოლოდინებს და რას ეფუძნება ეს მოლოდინები. რა თქმა უნდა, ჰქონდა ძალიან დეტალური განხილვა იმ უსაფრთხოების გამოწვევების, რაც რეგიონში არსებობს, რაც ჩვენი ქვეყნის წინაშე დგას და თუ როგორ ვხედავთ ევროკავშირთან თანამშრომლობის პერსპექტივას ამ კონტექსშიდაც. და მნიშვნელოვანია, რომ ხორვატიის მხარდაჭერა და ასე ვთქვათ აღქმა დიდწილად ემთხვევა, ასე ვთქვათ, ჩვენს აღქმებს რეგიონში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. ახალგაზრდებს ზაფხულში სპორტულ აქტივობებში უფასოდ ჩართვის შანსი უჩნდებათ. თბილისის მერია ჯანსაღი ცხოვრების წესის ხელშესაწყობად ახალ პროგრამას იწყებს, შეიქმნება ვებგვერდი, სადაც დაინტერესებულ მსურველებს დარეგისტრირება დღეიდან შეეძლებათ საზაფხულო პროგრამა, სხვადასხვა აუზით სარგებლობას, ბანაკების მოწყობას, სპორტის სხვადასხვა მიმართულებით გუნდური შეჯიბრებების გამართვას და საგანმანათლებლო აქტივობებს გულისხმობს. Programis parglepshi akhalgazdebi uzrunoqopilni iknebian kvalifitsiuri instruktorebis momsakhurebit, ratkmaunda kvebit, transportit, ekipirebit da qvela shesabamisi aghchurvilobit. Programis mizania akhalgazdebistvis khelmisatsdomi gaqtes servisebi da mati daintereseba gaizardos chansaghi tskhovrebis mimart. Dartsmunebuli var am programashi bevri akhalgazda ikneba chartuli. Pirvel etapze programashi 5000-amde ახალგაზრდა ჩაერთვება და მონაწილეთა რაოდენობა, რა თქმა უნდა, ეტაპობრივად გაიზრდება მოთხოვნის შესაბამისად. საზაფხულო პროგრამები, რა თქმა უნდა, იქნება უფასო და ხელმისაწვდომი ჩვენი ახალგაზრდებისათვის. ასე რომ მოუწოდებთ ახალგაზრდებს დარეგისტრირდნენ ამ საიტზე და უკვე მუნიციპალური ამ პროგრამით თითოეულ მათგანს შეეძლებათ მონაწილეობა. მაქსიმალურად შეუწყობთ ხელს, რომ ყველა ახალგაზრდა იყოს ჩართული ამ პროგრამებში. შევასწავლით პირველი დახმარების საწყისებს, ნავიგაციის თემას, სალაშქრო კვანძებს, ბანაკის მოწყობას და სხვა ესეთ პრაქტიკულ თემებს. რა თქმა უნდა, ლოკაციები შერჩეული გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ მერიასთან 2017 წლიდან თანამშრომლობთ. შესაბამისად თბილისის გარშემო ეს საბანაკე ადგილები არის არჩეული.
და ახალგაზრდებს ავიყვანთ წინასწარ მომზადებულ ამ ჩვენს ბანაკებში. ველო ტურები და ველო აქტივობა არის ერთ-ერთი აქტიური დასვენების სახესფერო, რომელიც ყველა საინტერესებს, რადგანაც ეს არის განსხვავებული გართობის საშუალება. Da, ჩვენი კომპანია მზად არის რომ რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა მიიღოს და გააკეთოს ეს პროექტი შეასრულოს. Globaluri resursato krizisi mtsvodeba msoflio lideri rusetis mier blokirebul ukrainul portebshi charchenili tonobit martsuleulis eksportistvis alternativul satransporto gzebs ezeben globalur bazrebze khorblis imindis da mzesumziris droulat mitsodeba shepherkhebulia sakvebi produktebis defitsitis gamo umzimesi suratia ganvitarebat da garib kveqnebshi romlebits globaluri shimshili saftkhis kveshariyan tsalke gamotsveva defitsituri resursato produktebis sasukis da energetikuli resursebis gadzvireba dasavletidan tonistul upro mkatsrdeba Europeli liderebi Moscovis sasursato krizisis khelonura chekhnashi omis iaragat gamoqenebashi da martsuleulis moparvashi adanashauleben Moskoviki chekhne mzimevitarebas da mtan pasukhis mgeblobas Ukrainis khelisuflebas akisrebs Ruseti Ukrainuli gemebis gamblokis ert-ert mtavar pirobat dasavletis gandatsesebuli sanktsiebis gaukmebas aqenebs. Soplioși realurat საკვების კრიზისია, ჩვენ არ უნდა შევაფასოთ საკვების კრიზისი შეზღუდულად მხოლოდ უკრაინიდან, ხორბლის ექსპორტის კუთხით, არამედ ასევე არის სასუქების პრობლემაც. Სერგეი ლავროვს ჰქონდა ოფიციალური ვიზიტი ლათინური ამერიკის ქვეყნებში და ჩვენ დავინახეთ, რომ მათ აქვთ წუხილები ამ მიმართულებით, ასე რომ რუსეთის და უკრაინის ხორბლის პროდუქტები წარმოადგენს გლობალური წარმოების 1/3-ს. Თუ ჩვენ ვერ მოახერხებთ ტერიტორიის ნაღმებისგან გაწმენდას, უსაფრთხოების დერეფნების და სატრანზიტო დერეფნების გახსნა შეუძლებელია. Ლებელი იქნება. Ჩვენ ასევე ლეგიტიმურად უყურებთ რუსეთის მოთხოვნას, რომ თუ მზესუმზირის და ხორბლის პროდუქტების ექსპორტს რუსეთი უზრუნველყოფს საერთაშორისო ბაზარზე, რუსეთის სურვილი სანქციების მოხსნაზე სრულიად ლეგიტიმურია. Ჩვენი დასავლელი კოლეგები და თავად უკრაინელები ამ საკითხის საყოველთაო კატასტროფის კატეგორიაში გაყვანას ცდილობენ. Თუმცა ამ უკრაინული მარცვლეულის წილი ხორბლისა და სხვა მარცვლეულის გლობალური წარმოების 1%-ზე ნაკლებია. Ჩვენ გარანტიას ვაძლევთ ამ ტიპის მარშრუტების უსაფრთხოებას და გარანტიას ვაძლევთ, რომ როდესაც და თუ უკრაინა გაასუფთავებს ნაღმებს და დაუშვებს გემების გაყვანას თავისი პორტებიდან, ჩვენ არ გამოვიყენებთ ამ სიტუაციას მიმდინარე სპეცოპერაციის ინტერესებს. Ბისთვის რამდენიმე დღის წინ ბატონმა ზელენსკიმ თქვა რომ უნდა მისცენ იარაღი რომ გამოიყენოს გემების წინააღმდეგ ეს აჩვენებს თუ რისი გაკეთება სურთ თუ უკრაინა მზად არის დაიწყოს განახმოა ჩვენ მზად ვართ იგივეს გასაკეთებლად რუსეთი არ ქმნის არავითარ დაბრკოლებებს გემების გადაადგილებისთვის ჩვენ არაფერს არ ზღუდავთ ჩვენ დიდი ქვეყანა ვართ 103 მილიონიანი მოსახლეობით. ასე რომ მნიშვნელოვანია რომ გაიზარდოს სასოფლო სამეურნეო ფართობი დამუშავებული მიწებისთვის. ჩვენ ასევე ვმუშაობთ ახალი გზებისა და მორწყვის ახალი მეთოდების გაძლიერებისა და ინოვაციების კუთხით, რათა ასევე გავზარდოთ ამ მიწაზე მოყვანილი კულტურების რაოდენობა. ეს არის პუტინის მხრიდან მსოფლიოს ყველაზე დაუცველი ქვეყნებისა და ერების ცივი, თავხედური და გათვლილი ალყა. საკვები უკვე გახდა კრემლის ტერორის არსენალის ნაწილი და ჩვენ ამას ვერ შევეგუებით. Სანქციები გავლენას არ მოახდენს რუსეთსა და მესამე ქვეყნებს შორის მარცვლეულის ან სხვა პროდუქტების ვაჭრობაზე. Რუსეთის სურსაც ომის იარაღად იყენებს, იპარავს მარცვლეულს, ბლოკავს პორტებს და სასოფლო სამეურნეო მიწებს საბრძოლო ველებად აქცევს. Მოდით მკაფიოდ ვთქვათ, რუსული სასოფლო სამეურნეო პროდუქტების წინააღმდეგ ევროკავშირის სანქციები არ დაუწესებია. Მე ვეუბნები ყველა ქვეყანას, რომელიც დაზარალდა სასურსათო კრიზისის შედეგად. Ნუ დაუჯერებთ კრემლის პროპაგანდას, ნუ გახდებით რუსეთის ინსტრუმენტი. Ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ ჩვენი გლობალური სასურსათო ვაჭრობის სისტემა ღიად და უზრუნველყოთ, რომ აგროპროდუქტების ექსპორტი არ შეიზღუდოს და არ დაიბეგროს. Სასურსათო დაუცველობა და მაღალი ფასები შეიძლება გახდეს არასტაბილურობის გამომწვევი. ამერიკაში საქართველოს ელჩი დავით ზალკალიანი კონგრესმენ ადამ კინზინგერს შეხვდა. Საუბრის მთავარი თემა რეგიონში შექმნილ ვითარება უკრაინაში ომი და უკრაინის მიმართ რუსეთის აგრესიის ფონზე საქართველოს წინაშე არსებული გამოწვევები იყო. ეკონომიკის მინისტრის მოადგილის ვიზიტი საუდის არაბეთში გრძელდება. მარიამ ქრიუშვილი ტურიზმის მინისტრის მოადგილეს შეხვდა მხარეებმა. Ორ ქვეყანას შორის ორმხრივი ურთიერთობების განვითარების პერსპექტივები განიხილეს. ვიზიტის ფარგლებში ჰქონდა ღირებული შეხვედრები ადგილობრივ ავიაკომპანიებთან იმისთვის, რომ ჩვენ გქონდეს ჭარბი საჰაერო მიმოსვლა ორ ქვეყანას შორის ზაფხულის სეზონზე. გარდა ამისა, ჩვენ შევხვდით საუდის არაბეთის პრინცესას, რომელიც ტურიზმის სამინისტროს მინისტრის მოადგილე გახლავთ. ჩვენ შევთანხმდით, რომ ჩვენი ქვეყნებს შორის ურთიერთობები კიდევ უფრო მეტად გაღრმავდება. საქართველო მიიღო მონაწილეობა გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის აღმასრულებელი საბჭოს შეხვედრაში, როგორც აღმასრულებელი საბჭოს წევრი ქვეყანა და ჩვენ მოხარულები ვართ, რომ გქონდა შესაძლებლობა მიგო
Borjomis პირველი და მეორე ქარხანა ამ დრომდე პიკეტირებულია პროტესტის მონაწილეებს შესასვლელები კვლავ დაკეტილი აქვთ მოთხოვნები უცვლელია გათავისუფლებული თანამშრომლების აღდგენა და ხელფასების მატება. Მოთხოვნები უცვლელია და ეს არის სამართლიანი დასაქმებულთა მოთხოვნები სამართლიანი. დღეს ჩამოდის სახალხო დამცველი ჩვენ რამოდენმე კვირის წინ მივმართეთ საქართველოს სახალხო დამცველს რათა დაეთინა დისკრიმინაციის ფაქტები და სწორედაც ეს მინდა რომ ამ მართლებით იმუშაოს რადგან კონდეს და სწორი იმის რეალურად აქ იყო ინსტრუმენტის ფაქტები და ეს ყველაფერი თვალსაჩინოა ჩვენ გავაგრძელებთ ბრძოლას გავაგრძელებთ მშვიდობიანი გაფიცვის ფორმით და ეს გაფიცვა იქნება უვადო მანამ სანამ დასაქმებულთა შრომთუფლებები და ღირსეული შრომსუფლება არ არის ჩვენ ისე მოვითხოვთ იმას რომ ის 50 ადამიანი დაბრუნდეს სამსახურში ჩვენი მოთხოვნილება რაც არის ყველაფერი აგვისრულონ და ველოდებით სახალხო დამცველს თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს რაზე დაგვესაუბრება რომ ჩვენც ადამიანები ვართ და გვინდა მუშაობა საქართველოში პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობა 2022 წლის პირველ კვარტალში 568 მილიონ დოლარზე მეტი შეადგინა, რაც თითქმის 5-ჯერ აღემატება წინა წლის მონაცემებს, ინფორმაციას დაგსტატი აქვეყნებს. Regionul și șeknili urtulesi geopoliticuri de economicuri în domareobis miuhedavat, mindinare zlis pirul quartal și da fixirda, pirda pirul schouri investiție bis recordul ima cuenebeli, huta samus dar o milion de dolari, esaris od cermeti vidre șarșandeli, amaveți lis, amave periodis ma cuenebeli, da să vi od cumci procenti tare mateba, orita schrameti zlis pandemia amdel ma cuenebel, stratma unda, estrendi, metroeleps, mzard, ndobaze da pozitivur molodinebze romelic act investorebs kartul ekonomikis mimart. Zalian aktivurat mimdinareobs polaparakebebis saertashoriso utskhouri investitsiebis kompaniebtan da chven gvaqs sasiharulo informatsia im kutkhit rom sami zalian mskhvili eseti kompaniis shemoqvana movakherxet bolo periodis gamalobashi girteka romelic sakartveloshi khsnis servisebis mizodebis qvelaze did ofis romelsats sakartvelo da romelic sakartvelo da moemsakhureba qvela mis operatsias es aris zalian mishnelovani da ლობით 100 ადამიანით იწყებენ ოპერირებას და რა თქმა უნდა მიზანი არის რომ წლის ბოლომდე 500 და შემდეგ კიდევ უფრო მეტი ადამიანი დაასაქმონ. პოლონეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინთან ევროპელი ლიდერების მოლაპარაკებით განცუფრებულია ინტერვიუს გერმანული გამოცემა აქვეყნებს ანჟეი დუდამ ასევე ისაუბრა გერმანელ ბიზნესმენებზე თქვა რომ ბიზნესის ნაწილს რუსეთთან საქმიანობის გაგრძელება მაინც სურს და გერმანული ბიზნესის ნაწილს არ აღელვებს რა ხდება უკრაინაში. Didi Bodishis Mohtit, შესაძლოა გერმანიაში ზოგიერთ ადამიანს ეწყინოს, მაგრამ გერმანული ბიზნესის ნაწილს არ აღელვებს რა ხდება უკრაინაში, რა ხდება პოლონეთში. Ისინი ამბობენ, რომ უბრალოდ ბიზნესის გაგრძელება და ფულის გამომუშავება სურთ. Ისინი ამბობენ, რომ მათ სურთ იაფი ბუნებრივი აირის ყიდვა და ნავთობის იმპორტი. Შესაძლოა გერმანიის ეკონომიკას არ ჯერა, რომ რუსეთის არმია შეუძლია ისევ იზეიმოს გამარჯობა ბერლინში და მოახდინოს გერმანიის ოკუპაცია. Ჩვენ პოლონეთში ვიცით, რომ ეს შესაძლებელია. Ამიტომ ჩვეულ რეჟიმში რუსეთთან საქმიანობას ვერ გავაგრძელებთ. Ამიტომ ჩვენ მოუწოდებთ მსოფლიოს და ევროპას, რომ რუსეთთან ბიზნესის წარმოება ჩვეულ რეჟიმში არ შეიძლება. Ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რა არის რუსეთის შესაძლო შეჭრა. Ჩვენ უნდა შევქმნათ ისეთი სამხედრო ძალა პოლონეთში, რომ შეგვეძლოს თავდაცვა თავდასხმის შემთხვევაში. Ჩვენ ყველამ უნდა შევქმნათ კავშირები. Მე განცუფრებული ვარ იმ მოლაპარაკებებით, რომელსაც ევროპელი ლიდერები პუტინთან მართავენ, მათ შორის კანცლერი შოლცი, ემანუელ მაკრონი. ეს მოლაპარაკებები აზრს მოკლებულია. Ისინი მხოლოდ ახდენენ იმ პიროვნების ლეგიტიმაციას, რომელიც პასუხისმგებელია რუსეთის არმიის მიერ უკრაინაში ჩადენილ დანაშაულებებზე. Მან მიიღო ამჯარის უკრაინაში გაგზავნა ის გადაწყვეტილება. Სამხედრო მეთაურები პუტინს ემორჩილებიან. Მეორე მსოფლიო ომის დროს ვინმე ელაპარაკებოდა ასე ადოლფ ჰიტლერს? ვინმე თქვა რომ ჰიტლერს სახე უნდა შეუნარჩუნოთ? ვინმე ამბობდა რომ ისე უნდა მოიქცეთ, ჰიტლერი არ დავამციროთ? მე ასეთი არაფერი გამიგია. Ლიეტუვის საელჩოსთან აქცია არა ევროსოდომს გაიმართა ჰომოფობიური ჯგუფის წევრებმა ევროკავშირისა და LGBT თემის დროშები დახიეს. სამართალდამცველებმა რამდენიმე ადამიანი დააკავეს, მათ შორის არიან გურამ და ალექსანდრე ფალავანდიშვილები. ციწმინდეებს გიბილწავენ და ხმას არიღებს არავინ. ხო არ მოგწონთ ეს რა, ქართველები ხართ და ამ ქვეყანაში ცხოვრობთ. ღვთისმშობლებს შეურაცხყოფენ, ხატებს შეურაცხყოფენ. ეკლესიებში ნაჯახით ანგრევენ ეკლესიებს და ისე შედიან.
და პრეტენზია არ გაქვთ ამ მაგაზე და ერთ კაცი იდგა ჩუმად და ის წაიყვანეთ. რაოდენიმე პირია დაკავებული ადმინისტრაციული წესით, პოლიციელის კანონიერ მოთხოვნის დაუმორჩილებლობისათვის. ყველა დაკავებულს განემარტა ტურისტის არის დაკავებული. Საკრებულოში გენდერული თანასწორობის მუდმივ მოქმედი საპარლამენტო საბჭოს 2024-2024 წლების სამოქმედო გეგმა განიხილა საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილემ და გენდერული თანასწორობის საბჭოს ხელმძღვანელმა თინათინ ნიბლოშვილმა. გენდერული თანასწორობის მუდმივ მოქმედი საპარლამენტო საბჭოს თავმჯდომარესთან ნინო წილოსანთან ერთად სამუშაო შეხვედრა გაიმართა. Ძალიან საინტერესო შეხვედრა გაიმართა თბილისის გენდერული თანასწორობის საბჭოს წევრებთან. ჩვენ ჩვენის მხრივ მივაწოდეთ ინფორმაცია, რა როგორი სამოქმედო გეგმით ვიქნებით და ვიმუშავებთ გენდერული თანასწორობის მიმართულებით და ქალების გაძლიერების მიმართულებით და თავისთავად მოვისმინეთ მათი მხრიდან ინფორმაცია და ასევე გამოწვევები, რაც მათ დონეზე არსებობს. თავისთავად შევთანხმდით ძალიან მჭიდრო თანამშრომლობას პარლამენტის გენდერული თანასწორობის საბჭო ცენტრალიზებულად ახდენს გენდერული პოლიტიკის გეგმას და განხორციელებას. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მათი მომავალი გეგმების მოსმენა და თანამშრომლობა სამომავლოდ. დარწმუნებული ვარ, რომ მსგავსი შეხვედრები კიდევ გაგრძელდება. Summit-მა უნდა მიიღოს გადაწყვეტილება მოიწვიოს საქართველო, უკრაინა და მოლდოვა ევროკავშირში, როგორც კანდიდატი ქვეყნები. ეს რომ არ მოხდეს, ეს იქნება ძალიან ხელსაყრელი პუტინისთვის. ამის შესახებ ევროპარლამენტარმა რიჩარდ ჩარნეცკიმ ევროპარლამენტში მიმდინარე დებატებზე განაცხადა, სადაც საქართველოში მედიის მდგომარეობის შესახებ რეზოლუციაზე იმსჯელეს. ბოლოში ბოლო ორი წლის განმავლობაში გლობალური მედიის ინდექსმა დაიწია. მტკიცე სამართლებრივი ჩარჩოს მიუხედავად ჟურნალისტებისა და მედიის წარმომადგენლების ფიზიკური უსაფრთხოება მნიშვნელოვნად გაუარესდა. რის შესახებაც მოწმობს გასულ წელს ულტრამემარჯვენე ჯგუფების მხრიდან ღირსების მარშის მონაწილეთა და ამ მოვლენების გამშუქებელი ჟურნალისტების წინააღმდეგ ძალადობა. ბოლო დროინდელი დემონსტრირება კი კარგად ცნობილი მედია პერსონის ბატონი გვარამიასთვის პატიმრობის შეფარდება საკმაოდ საეჭო ბრალდებებით. ცხადია, რომ პრობლემები და გამოწვევები, რომლებიც საქართველოს წინაშეა, ცდება მედიას. ჩვენ ყველა ლეგიტიმურად ვართ შეშფოთებული ბოლოდროინდელი უარყოფითი ცვლილებებით კანონის უზენაესობისა და ზოგადად დემოკრატიის სფეროში. საქართველოს ხელისუფლების ბოლოდროინდელი ქცევა გულწრფელად იმედის გამაცრუებელია. ფიქრობ, ასეთ ვითარებაში ჩვენ უნდა მივიღოთ უფრო გადამწყვეტი და მომთხოვნი პოზიცია ქართველ მართველებთან კომუნიკაციაში, რათა მათ რეალურად ესმოდეთ, რომ სწორედ მათ უნდა მიიტანონ ქართველ ხალხამდე ევროპული მისწრაფება. თუმცა მიდა აღნიშნო, რომ პოლიტიკის ცვლილება ჩვენი სახელით დაფუძნებული უნდა იყოს ყოვლის მომცველ და კარგად გააზრებულ სტრატეგიაზე. ამიტომ მოუწოდებ ყველა ჩვენგანს, ფრთხილად გაანალიზონ პოტენციური შედეგები და დაგეგმონ ჩვენი შემდგომი ნაბიჯები, რომ ჩვენი კეთილის ზრახვებით გადადგმულმა ნაბიჯმა ძირი არ გამოუთხაროს ქართველი ხალხის მისწრაფებას ან ჩვენ სტრატეგიულ ინტერესებს რეგიონში. საქართველოში მედია ვითარება საბალალოა. ჟურნალისტებს ძალადობრივად ესხმიან თავს უპრეცედენტო რაოდენობით. არსებობს ჟურნალისტების დაშინების მუქარისა და დევნის შემთხვევები და მრავალი კრიმინალური გამოძიებაა დაწყებული მედიაში დასაქმებულთა და მფლობელთა წინააღმდეგ. ამასთან იმედგაცრუებული ვარ, რომ მთავრობა და სხვა პოლიტიკოსები უერთდებიან მედიაზე ნადირობას. ნაცვლად იმისა, დაიცვან დემოკრატიისა და საზოგადოების ბოძი. ამასთან მე შევახსენებ საქართველოს მთავრობას და ხელისუფლებას. საქართველოს მოქალაქეებმა გამოთქვეს მათი სურვილი ევროპულ მისწრაფებასთან დაკავშირებით. ეს მოიცავს დემოკრატიის მაღალი სტანდარტების შენარჩუნებას, კანონის უზენაესობას, სასამართლო დამოუკიდებლობას და ფუნდამენტურ თავისუფლებას, მათ შორის თავისუფალ და დამოუკიდებელ მედიას. კანდიდატის სტატუსი არაა ცალმხრივი შეთანხმება. ჩვენ გსურს თქვენი მოქალაქეების სურვილების შესრულება. თქვენ გსურთ, თუ კი მაშინ გჭირდებათ გარკვეული სტანდარტების შენარჩუნება. ჩვენ ვიცით, რომ საქართველო იყო პირველი ქვეყანა, რომელსაც რუსეთი დაესხა თავს 2008 წელს პეკინის ოლიმპიური თამაშების დროს. მიუხედავად იმისა, რას ვფიქრობ მიმდინარე ხელისუფლებაზე, საქართველო იმსახურებს ადგილს ჩვენს პოლიტიკურ ოჯახში, რომელიც არის ევროკავშირი. ჩვენმა შემდეგმა სამიტმა უნდა მიიღოს გადაწყვეტილება მოიწვიოს როგორც საქართველო, ასევე უკრაინა და მოლდოვა ევროკავშირში, როგორც კანდიდატი ქვეყნები. დარწმუნებული ვარ, რომ ამ ქვეყნებმა დაიმსახურეს ეს. ეს რომ არ მოხდეს, ეს იქნება ძალიან ხელსაყრელი პრეზიდენტ პუტინის. ევროკავშირში ინტეგრაციას ქართველი ხალხის უდიდესი მხარდაჭერა აქვს. მრავალმა მთავრობამ და პოლიტიკური ელიტის წევრებმა ხელი შეუწყეს ამ შედეგს. მათგან ყველაზე გამორჩეული ახლა ციხეშია საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი, ისევე როგორც ნიკო გვარამია, დღევანდელი დებატების ერთ-ერთი თემა. მან მოგმართა ჩვენ, საქართველოს საუკეთესო მეგობრებს. მიუხედავად ამჟამინდელი მთავრობის კრიტიკისა, გრძნობენ ისტორიულ მნიშვნელობას და ისტორიულ საფრთხეს მათი ქვეყნისთვის. მივანიჭოთ კანდიდატის
statusi, da ardavtolut sakartvelo post sabchota jaobshi, da ardavsajot kartveli khalqi, potentsiuri rkinis pardis miqma datovebit. Mogmartavt tken, mianichet kandidati statusi sakartvelos, iseve rogorc Ukrainasa da Moldovas. New York-ში გაეროს გენერალურმა ასამბლეამ 76-ე სესიის ფარგლებში მიიღო საქართველოსა და მსოფლიოს სხვადასხვა რეგიონის ქვეყნების მიერ ინიცირებული რეზოლუცია აფხაზეთიდან საქართველოს და ცხინვალის რეგიონიდან სამხრეთ ოსეთის საქართველოს იძულებით გადაადგილებულ პირთალ ტოლვილთა სტატუსის შესახებ. აღნიშნულ რეზოლუციას მხარი დაუჭირა 95-მა სახელმწიფომ საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ცნობით. საქართველოს აღნიშნულ რეზოლუციას გაეროს გენერალურ ასამბლეაზე 2008 წლიდან წარადგენს. Ეს არის სერიოზული გამარჯვება ქართული დიპლომატიის, იმიტომ რომ თითოეულ ხმას, თითოეულ მხარდაჭერას წლობით ეყლება ხოლმე საფუძველი. Შედეგად გვაქვს ის, რომ 95-მა ქვეყანამ დაუჭირა მხარი ძალიან მნიშვნელოვან რეზოლუციას, რომელიც ერთის მხრივ ხაზს უსვამს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და მეორეს მხრივ საუბრობს იმ ფუნდამენტურ უფლებაზე დევნილთა და ადგილმაცხოვ პირებთან მიმართებაში, რაც ეხება მათ დაბრუნებას. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის, რომ 61-მა ქვეყანამ გაასპონსორა ეს რეზოლუცია. ანუ ეს რეზოლუცია არ არის მხოლოდ ქართული რეზოლუცია, ეს არის აი 61 ქვეყნის რეზოლუცია, რომელიც სახელითაც გავიდა ეს ყველაფერი გაეროს გენერალურ ასამბლეაზე. გაეროს რეზოლუცია ადასტურებს ყველა იძულებით გადაადგილებული პირისა და ლტოლვილის მათი შთამომავლობის უფლებას დაბრუნდნენ თავიანთ სახლებში. რუსეთის მიერ ოკუპირებულ აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონებში. ამის შესახებ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ილია დარჩიაშვილი სოციალურ ქსელ ტვიტერზე წერს. საქართველომ და გაერთიანებულმა სამეფომ ისეთი სტრატეგიული პარტნიორობა განავითარეს, რომელიც მრავალსაუკუნოვანი მეგობრობისა და კავშირების შენების პროცესში იზრდებოდა. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა დედოფალ ელიზაბეთ მეორის ენის იუბილის აღსანიშნავ ღონისძიებაზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა მთავრობის მეთაურმა. საიუბილეო თარიღი მიულოცა გაერთიანებული სამეფოს დედოფალს, ბრიტანელ ხალხს, თანამეგობრობის წევრებს და მათ ჯანმრთელობა, მშვიდობა და კეთილდღეობა უსურვა. გაერთიანებული სამეფოს პოზიცია ნატოსთან დაკავშირებით ძალიან მკაფიოა. პირველ რიგში ნატო ევროპული უსაფრთხოების საფუძველია და ჩვენ განვაგრძობთ მასში ინვესტირებას. ჩვენ ასევე მკაფიოდ ვამბობთ, რომ უკრაინაში შეჭრის შედეგად ჩვენ გვჭირდება ქვეყნების მხარდაჭერა უფრო ფართო ევროპულ რეგიონში. ეს გულისხმობს საქართველოს, მოლდოვასთან და სხვებთან ერთად. ჩვენ მხარი უნდა დავუჭიროთ მათ და გავაძლიეროთ მათი უსაფრთხოება და სიმტკიცე საფრთხეების წინააღმდეგ. გაერთიანებული სამეფო იმუშავებს ამ მიზანზე ნატოს მადრიდის სამიტზე. რუსეთის უკრაინაში შეჭრიდან 106 დღეს ქვეყანაში კვლავ აქტიური საბრძოლო მოქმედებებია. რუსმა სამხედროებმა დონეცკისა და ლუგანსკის ოლქების თითქმის 20 დასახლება დაბომბეს. დაიღუპა 4 მშვიდობიანი მოქალაქე, დაიჭრა 6 თავდასხმის შედეგად განადგურებული ან დაზიანებულია 21 საცხოვრებელი სახლი და 2 სკოლა. უკრაინის სამხედრო ადმინისტრაციის ცნობით რეგიონებში ვითარება კვლავ მიმერჩება. რუსული სარაკეტო იერიშის შედეგად ქალაქ ბახმუთში სკოლა განადგურდა. მარიუპოლში შენობების ნანგრევებში 100-მდე ცხედარი იპოვეს. უკრაინული მედიის ცნობით, რუსი სამხედროები დონეცკის ოლქის ქალაქ სლავიანსკზე ახალი შეტევისთვის ემზადებიან, სადაც ჯერ კიდევ 24,000-მდე ადამიანი რჩება. სევეროდონეცკი დონბასში წინააღმდეგობის ეპიცენტრად რჩება. ზუსტად იქ წყდება ახლა ჩვენი დონბასის ბედი. ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ ვიდეო მიმართვისას განაცხადა. მისი თქმით, უკრაინელები იცავენ საკუთარ პოზიციებს. ქვეყნის პრეზიდენტი მადლობას უხდის ყველას, ვინც დონბასში იბრძვის. 10 წლის წინ ჩვენი დონეცკი ძლიერი და განვითარებული ქალაქი იყო, თუმცა შემდეგ რუსეთი მოვიდა და ახლა ეს ქალაქი მოჩვენება, რომელმაც დაკარგა უმეტესობა ადამიანების, ათასობით სიცოცხლე და აბსოლუტურად ყველა პერსპექტივა. მხოლოდ 10 წელი გავიდა და ისეთი შთაბეჭდილებაა, რომ ეს სხვა სამყაროში იყო. აგრესორებმა გააცვლეს სიახლე, თითქოს ისინი ემზადებიან საფეხბურთო კლუბების გასაერთიანებლად ოკუპირებულ ტერიტორიებზე ერთი ფსევდო ჩემპიონატის ქვეშ. დონეცკიდან, ლუგანსკიდან, ხერსონიდან, მელიტოპოლიდან, ყირიმიდან და საქართველოს ტერიტორიის ნაწილიდანაც კი. ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსზე ევროპელმა ლიდერებმა გადაწყვეტილება 24 ივნისს უნდა მიიღონ. მართალ გუნდს სამართლიანი გადაწყვეტილების იმედი აქვს. ამბობენ, რომ მნიშვნელოვანია, თუ რა გზავნილი ექნება ევროკავშირის ოკუპანტი რუსეთის მიმართ. ყველა რეიტინგში საქართველო მოწინავე პოზიციას იკავებს. არცაჯულების თემა იქნება ეს კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა თუ დანაშაულებების წინააღმდეგ ბრძოლა. სიტყვის თავისუფლება, მედია თავისუფლება, აჩვენებლები, რომელიც საქართველოს გააჩნია, მნიშვნელოვნად უსწრებს წინ ბევრ მაჩვენებელს რეგიონში და ზოგიერთი ევროკავშირის წევრი ქვეყნის მაჩვენებელსაც პოზიტიურად აჭარბებს. ასე რომ
молодини позитивурија. Ragic mi-a biocserat nu s-a trezit agentul s-a degenșit de atât de hectar pe spartul zeciata rebuli inventarizării s-a desăvârșit să mușcăuie bista strule bicișem de către smartuiz mraval mizno brivigamok ene biscăg mi-a bise mușcăuba de aici odet ale bise agentul scandvanel mas Sloveniis certe șorisota nemșromul bise de gani care bise agentul s-ar mumat gen lepsgătno Sloveniis în tauroba proiectis eșterti finanțurim cardam ceria. Casul cel s-a degenșit mulțumit și tauit spat proiecti romelit zruat care da finanțebuli Sloveniis tauroba bismir mat gan gad mogut să nașevar milion euroze meti, romta ce se vede din țacmenezo sa actorul lobadam zime tehnica. Rad tavaria, odzdatia ta hectarze, ma vahtinet, tris inventarizația. Slovenii sunt tavrobis prioriteti care muzdatsua, ma choristris resurse visim de gradimartua. Es proiecti Slovenii sunt tavrobis piruelim hardagera, adigeni satke ubanze, romelic miznati sa haustris sunt gradobis martus halșet scobazda, adgilobrivi mosahleobis hardageras. Pasakartul sa pe burtona grebiu e paserta legis. C divizionis მეოთხე ჯგუფის მესამე ტურის შეხვედრას გამართავს გუნდი ჩრდილოეთ მაკედონიაში ჯგუფის ერთპიროვნულ ლიდერად ჩავიდა. Როდესაც ფინალში საქართველოს ჩრდილოეთ მაკედონიასთან დამარცხდა, მაშინ თავარი მწვრთნელი მე არ ყოფილვარდა, ეს არ არის ჩემთვის რევანშის საკითხი. მართალია იგივე გათამაშებაა, მაგრამ სრულიად სხვა კონტექსტით. არ არის თავარი, რაც წელიწადნახევრის წინ იყო, თავარია რაც ბოლო 7 დღის განმავლობაში ხდება და რა იქნება მომავალში. თუ ამ ინტენსივობას შევინარჩუნებთ, თბილისში აუცილებლად გახარებულები დაუბრუნდებით. როცა გათამაშება იწყებოდა, ვამბობდი რომ ჯგუფის ფავორიტი ჩრდილოეთ მაკედონია იქნებოდა. ეს იმიტომ თქვი რომ ამის მიჯერო და ფაქტია რომ მათ ევროპის ჩემპიონატზე ითამაშა. Შემდეგ იტალია დაამარცხეს, მაგრამ ერთი ალაპარაკი და მეორეა მოედანზე რა იქნება. იმედი მაქვს ჩემი მოთამაშეები დაამტკიცებენ, რომ ვწდებოდი. თამაშის პირადად ჩემთვის დაამბიჯებისთვისაც რევანშზე უფრო ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ხალხისთვის თამაში არის და მათ გასახარებლად და სატურნირო მდგომარეობიდან გამომდინარე და მე მგონი რომ ეს ხმამაღალი განცხადებები და რევანშისტული განწყობა მეორე პლანზე არის ამ ეტაპზე. Конкретული მიზანია ხვალ რომელიც არის შესასრულებელი.